დაატოვებინებენ თუ არა, ირაკლი ღარიბაშვილს უკვე მეორედ პრემიერ-მინისტრის პოსტს. პოლიტიკურ კულუარებში გავრცელებული ინფორმაციით მართველი პარტია არჩევნების შედეგებითაა უკმაყოფილო, ასევე იმ კრიტიკითაც, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებიდან მუდმივად ისმის. სწორედ ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ ღარიბაშვილს თანამდებობის დატოვება ისევ მოუხდეს. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ღარიბაშვილს ინფრასტრუქტურის მოქმედი მინისტრი ირაკლი ქარსელაძე შეცვლის. აღნიშნულ ინფორმაციას არ ადასტურებენ ქართულ ოცნებას. Ამბობენ, რომ ეს ოპონენტების მოგონილი ჯორია. ამ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ ეს თქვენი ინფორმაცია არ და ვერ გამართლდება, არ და ვერ გამართლდება. მესმის, რომ პანიკაშია ნაციონალური მოძრაობა და ახალი თემა და სცენარი გაწერეს. ახალი თემა და სცენარი გაწერეს და ცდილობენ ახლა მედიაში ამ თემის გატარებას, თუმცა ღიმილის მომგვრელია, რა თქმა უნდა, და არ და ვერ გამართლდება ეს.